არ მოდიან არანაირ ლაპარაკებაზე ხალხთან. მე უბრალოდ არც მუშაობ. მე შვიდი შვილის დედა ვარ. 12 14 წელია უკვე აქ ცხოვრობ. არც მოსულა არავინ და რო თქვია რომ აი ქალბატონი თან შვიდი შვილი ყავს და დღემდე რიქარჩი. არც აი და მიხარჯე ქონია. ძან დღეს ძულებული გავხდი კი რაღაცა იქნეს მეთქი და ჩემი შვილი მაინც და ასე. აგიშვის წამოვიდა ბავშვი. მე 6 დღეა შემშილობ. ერთრათი კაცი ვიყავით, მაგრამ სამი კაცი გამოვარდა ალბათობის გამო. ბოლომდე ვაპირებთ. სანამდეც გავუჩნდეთ, სანამდეც საჭირო იქნება, იქამდე ვიქნებით აქ. მოთხოვნები არის პირველ რიგში მენეჯმენტის შეცვლა. ბოლომდე ვაპირებთ აქ გაჩერებას, სანამ ჩვენი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. ერთი ნაბიჯითაც არ ვაპირებთ უკან დახევას, რომც მოგვიწიოს აქ. სისხლის ფასადაც რომ დაგვიჩნდეს და ცოცხლის ფასად უკან არ დავიხებ. გაფიცულები ვართ, არანაირ დათმობას არ ვაპირებთ, რაც მოთხოვნები ქონდა, არაფერ დაკმაყოფილებაზე არ წამოვიდნენ და ჩვენ მოთხოვნას ერთი უფრო სხვა აზრი დაემატა, რომ თლიანი მენეჯმენტი უნდა წავიდეს. იმიტომ რომ ამათმა გაამწარეს ხალხი 2001 წლიდან მოყოლებული, მარტო ეს დღეს არ მომხდარა ეს სიტუაცია. სულ ასე დაძაბული იყო ხალხს არაფრად არ 2009 წლიდან მოყოლებული იყო ეს დღეს მოხდა 184 კაცი რომ შეამციეს 2009 წელში 300 ადამიანი შეგვამციეს 300 ადამიანი მე პირადად მუშაობდი 2009 წელში სამი შვილის მამა 288 ლარი მქონდა ხელფასი და შემცირებაში გამოშვეს ხალხი თავის თავზე პასუხს აღარ აგებს აღარც ჰაერია ნორმალური და აღარც წყალი და არც არაფერი. არანაირი მოსავალი აღარ არის. არაფერი აღარ ხდება, უკვე კაზრეთში ნელ-ნელა კვდება ყველაფერი. დინარეში არ არის თევზი. ორი შვილი მყავს, ჭიყვი დაავადებული, მეუღლე გარდამეცვალა კიბოთი. აქ მოიწამლა, აქ მუშაობდა ჩემი მეუღლე კარიერზე და გარდაიცვალა პირში გაუჩნდა კიბო. მოსახლეობის 90% არის დაავადებული წნევით, დაავადებულია ჭიყვით. ადამიანმა თავი მოიკლა მხოლოდ და მხოლოდ იმის გულისთვის, რომ ბანკებში ჰქონდა დიდი ვალი და შვილები ყავდა მშივრები. არაფერი აღარ ფუნქციონირებს, აღარც მაღაზიებია, სკოლები ციკეტება. გაეთიშა ელექტროენერგია დასახლებაში, იმიტომ რომ არ მუშაობენ, გაანთავისუფლეს და დარჩნენ უმუშევრები და ვერ გადაიხადეს შუქის გული. ხვალიდან ივლიან ბუნებრივი გაზის გათიშვაზე, რომ ხალხს გაუთიშონ ბუნებრივი გაზი, ვერ იხდიან.